მოგესალმებით მეგობრებო. დავიწყოთ. ესე იგი, გუშინ დღეს მომივიდა ასეთი კითხვა, გუშინაც ბევრი კითხვები მომივიდა. თუმცა დღეს რა კითხვაც მომივიდა, აქედან დავიწყებ. ასეთი კითხვა მომივიდა, მოკლედ თუ დუალურ სულს, თუ ტყუპ სულს როგორც ქვია, არ ესმის შენი ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთო, უნდა დატოვო? ახლა მინდა ახსნა ეს რა პროცესია, მეგობრებო. ნახეთ, გუშინ ასევე კითხვა დამიშვეს, რა ხდება ფიზიკურში, ტყუპის სულის თუ დუალური სულის ფიზიკურში, როდესაც ჩვენ მას გადავიყრებით. ახლა ვიკითხეთ, მეგობრებო, რა ხდება ფიზიკურში. ეს უკავშირდება ზუსტად იმას, უნდა დავტოვოთ თუ არ უნდა დავტოვოთ. თქვენ იცით, რომ ფიზიკური, სულიერი, მენტალური და ყველა ერთმანეთთან არის კავშირში, ერთი მეორის გამორიცხვით არ ხდება, მეგობრებო, არც ერთი მოვლენა ჩვენ ცხოვრებაში არ ხდება უბრალოდ. ყველა შემთხვევა და ყველა მოვლენა არის დამოკიდებული თქვენ სულიერ, ჩვენ სულიერ მდგომარეობაზე. ახლა ნახეთ, როდესაც თქვენი დუალური სული ხომ არ გისმენთ თქვენ, ამ შემთხვევაში თქვენ სამყარო გაძლევთ იმის საშუალებას, რომ გაიგოთ რა არის გამოსასწორებელი თქვენში. ვიცი რომ ეს ცნელია ძალიან, რომ თქვენს თავს მიუტრიალდეთ და თქვენს თავში ეძებოთ ეს გამოსავალი, მაგრამ ეს არის ერთადერთი გზა და აუცდენელი გზა, ანუ აუვალი გზა. თუ ვერაცდებით ამ გზას, თუ კი თქვენ არ ისწავლეთ თქვენ თავთან მუშაობას. როდესაც მოდი განვიხილოთ რა პროცესია ახლა, როდესაც დუალურ სულთან ხარ ახლოს, ანუ რადგან არის მენც, ახლა მე ზუსტად არ ვიცი თქვენი მდგომარეობა, ერთად ხართ, ერთად ცხოვრობთ, თუ დისტანციურად ხართ, ამიტომ საერთო ჯამში ვისაუბრებ ამ თემაზე. მოდი ახლა ვთქვა, ავიღოთ ესეთი მომენტი, რომ დუალური სულები არიან დისტანციურად, ხო? და მას არ ესმის ამ ადამიანის, თუნდაც რა არ ესმის, ხო? ამ ადამიანმა ვთქვა, დუალურ სულებში ესეთი რაღაცაა: ერთი არის გამცემი, მეორე არის მიმღები. და ეს როლები დრო და დრო იცვლება, ანუ ხდება ისე, რომ ერთი რომ ხდება გამცემი, მეორე ხდება მიმღები და პირიქით. რამდენი ხანი მოუნდება ამ პროცესს, ეს თქვენს სულიერ ზრდაზე არის დამოკიდებული. ანუ სულიერ ზრდა ნიშნავს იმას, რომ შეიძლება ერთი წუთი დამჭირდეს მე ამისთვის, ან შეიძლება ერთი წელი, ან ერთი კვირა, ან ერთი თვე. გააჩნია ჩვენი სულიერი ზრდა მზაობა იმისათვის, რომ განვითარების მზაობა რამდენად არის განვითარებული ჩვენში. მაგალითად, აი ავიღოთ ესეთი შემთხვევა. მე მინდა, რომ ჩემმა დუალურმა სულმა მიპასუხოს ამ კითხვაზე, თუნდაც ელემენტარულ კითხვაზე: შენ რას გრძნობ, ხო? თქვა, აი მაგალითად ელემენტარულ კითხვაზე, მაგრამ ის არ მაძლევს ამ კითხვაზე პასუხს. ეს მომენტი, მეგობრებო, ახლა მე რა მაგალითიც მომყავს, ნებისმიერ შემთხვევაზე შეგიძლიათ გადაიტანოთ. ერთი და იგივე სისტემა არის. და თუ კი მე ველო, ანუ ნახეთ რა მოლოდინის მომენტშია ჩემი სული, ხო? მე მსურს, ნახეთ რა ხლა ამპარტავნებაშია ჩემი სული, მე მსურს, რომ რაც მინდა მე იმაზე გასცეს ახლა პასუხი. თუმცა ეს არ არის თავის განთავისუფლება იმ შიშებისგან, რომელზეც ვქონდა მე წინა ვიდეოებში საუბარი და ყველას გირჩევთ, რომ ჩემ წინა ვიდეოებს უყუროთ ამ თემასთან დაკავშირებით, ვისაც ეს თემა გაინტერესებთ, იმიტომ რომ იქ ბევრი რამ ვისაუბრე და კიდევ ერთი და იგივე რო არ ვისაუბრო, გაეცანით იმ ვიდეოებსაც. მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ თამარი. დავსაუბრებ სწორედ ამ თემებზე. ხო და რა ხდება ახლა, ნახეთ, ჩემი სულის მდგომარეობა. მე ვაცნობიერებ რა, როგორც კი ვაცნობიერებ რა, რომ ის ადამიანი არაფერს შუაშია, ეს არის ჩემი ეგო, ჩემი ამბიცია იმისა, რომ მე გამცეს პასუხი. ხდებით, ნახეთ, მე ვარ შეტევაზე, ან შეტევაზე გადასული ვარ, რომ მე რაც მინდა ის უნდა მოხდეს. ხდებით, ჩვენ არ ვაკვირდებით იმას, რომ იმის მდგომარეობა რაში მდგომარეობს, ანუ რატო ამცემს პასუხს. მის პერსპექტივაში, მის პიროვნებაში არ შევდივართ, ან ვერ შევდივართ, ვერ ვახერხებთ, რაც ძირითადად სამყაროს სეული დავალება არის, რომ უნდა მოახერხო შენ იმის და ყველა ადამიანის როლში
ჩადგომა. Ანუ მათი პერსპექტივიდან, მათი თვალიდან დანახული, უნდა შეგეძლოს შენს, რომ მათი თვალიდან დანახული შენს დაინახო. Ანუ რა გამოდის ამ შემთხვევაში? Ნახეთ, როგორ მომენტში ვარ, მე ვაცნობიერებ რა, რომ ეს მისი ბრალი კი არ არის, რომ არ აკეთებს იმას, რაც მე მინდა და როგორც მსურს, არამედ ეს არის ჩემი ბრალი, რომ მე მსურს. Მე მსურს, მე ვიჭრები მის ცხოვრებაში, ანუ ჩემს ჩემი სურვილის გარეშე მას პრობლემა არ ექნებოდა. პრინციპში პრობლემა არ იარსებებდა, მაგრამ რადგან ჩემ სულზე სურს, ამ შემთხვევაში შენ სულზეა სამუშაო და არა მის სულზე. რატომ არ აკეთებს იმას კი არა, შენ რატომ გინდა? აი ეს უნდა გავიგოთ. შენ რატომ გინდა? რა უნდა ისწავლო აქედან? ფიზიკურ მდგომარეობაში, აი მაგალითად გადავიყვანოთ. Სამყარო გაკვირდება და უყურებს აბა, ვთქვათ, მოგცა განსაცდელი და დაიწყო შენი სულიერი მდგომარეობის ქაოსი. Ანუ აქამდე რაც ჩეული იყო, ის საერთოდ აღარ არის, აქ შემოვიდა სხვა გრძნობები, სხვა შეხედულებები და უცბად დაცნობიერება. გაიხედე, გამოიხედე შენი ბინა, ოთახი, თუ სახლი დასალაგებელია. შენი ეზო დასალაგებელია. Აქამდე ამას ვერაცნობიერებდი, მაგრამ ახლა გააცნობიერე. შენ გეზარება ამ ეზოს დალაგება და არ გინდა რომ გაიზარდო. რამდენი ხანით შენ ამ ეზოს დალაგება და გეზარება, იმდენი ხანი გაწუწუნებს შენი მეორე ნახევარი. ეს ერთი შემთხვევა. აი ეს შემთხვევა შეგიძლიათ ნებისმიერ სიტუაციას მოარგოთ. რამდენი ხანით შენ დაგეზარება შენი წინა ცხოვრებიდან ან შენი ახლანდელი ცხოვრებიდან წარსულის ამოქმედება და გააზრება იმის, აბა თქვათ 15 წლის წინ მე რომ ქალბატონთან აი ესეთი ურთიერთობა მქონდა, ახალგაზრდები ვიყავით მაშინ თქვათ ხო? რა მოხდა იქ? მე რომ მას გული ვატკინე, გამოვასწორე? უფ, დავივიწყეთ? არა, არა. სამყარო არაფერს არ ივიწყებს, მეგობრებო. თუნდაც იმას გული აღარ სკიოდეს, ან თქვენ დავიწყებული ქონდეთ ეს სიტუაცია, თქვენ სამყარო მაინც გეუბნებათ, რომ რაღაც არის დარჩენილი შენ ცხოვრებაში, რაც უნდა მოაწესრიგო, დაალაგო. იქნება ეს მატერიალური, სულიერი თუ ფიზიკური, უნდა მოაწესრიგო. დამოკიდებულებაში ხარ რაიმესი ან რამის მიმართ, მაშინ უნდა მოაწესრიგო. შენ დამოკიდებული ხარ სიგარეტზე, დამოკიდებული ხარ ნარკოტიკზე, დამოკიდებული ხარ სექსზე, დამოკიდებული ხარ მედიის კონსუმზე, მაშინ უნდა მოაწესრიგო. სხვა შემთხვევაში შენი დუალური სული არ მოგიწესრიგდება ისე როგორც შენ გსურს. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ხალხი ძირითადად ტენდენციურად საქართველოში რა არის მოსაწესრიგებელი? საქართველოში მოსაწესრიგებელია ძირითადად ასე გონიათ მამაკაცებს და ასე გონიათ ქალბატონებსაც ფინანსური მხარე. სამაგიეროდ მათ ავიწყდებათ ის, რომ ფინანსური მხარე მაშინ იხსნება თქვენ ცხოვრებაში, თუ კითხვით შინაგანი მდგომარეობა მოწესრიგებული გაქვთ. შინაგანი მდგომარეობა კი როგორ უნდა მოაწესრიგოთ, ისიც ვისაუბრე. ყველა თქვენი კარმული დანაშაული დასაბამიდან დღემდე, დაბიდან დღემდე გაითიშა, ჩაითო ისევ, დასაბამიდან დღემდე, დაბადებიდან დღემდე ყველა თქვენი კარმული დანაშაულის გამოსწორება უნდა მოხდეს. თუ თქვენი კარმული დანაშაულის გამოსწორებისთვის ჯერ მზად არ ხართ, მაშინ ამ შემთხვევაში თქვენ იქნებით იმ დუალური სულის ან ტყუპი სულის დევნაში და ვერასოდეს ვერ მიაღწევთ მასთან. ვერასოდეს ვერ მიგიშვებენ მასთან, იმიტომ რომ თქვენ არ აძლევთ ამის ნებას. ნება იქნებოდა მაშინ, როდესაც შენ სამყაროს გაუგზავნით იმ იმპულსებს, რომ მე უკვე ამ გზაზე ვდგავარ, მე ვწორდები. ანუ ჩემი სული გამოსწორების გზაზე დგას, ჩემი სული განწმენდის გზაზე დგას. ხვდებით, აი მაგალითად არის ესეთი რაღაც. შემთხვევები არსებობს, ერთად ცხოვრობდნენ ადამიანები და ერთ დღესაც ეს კაცი გაქრა. არაფერი არ უთქოს, არაფერი, აბსოლუტურად არ უთქოს, გაქრა. და დატოვა მე მისი პარტნიორი, ანუ მისი სული, მეორე ნაწილი გაურკვეველ მდგომარეობაში. გავიდა ერთი წელი, გავიდა ორი წელი, გავიდა სამი წელი, ეს სული, რომელიც დარჩა
გაურკვეველ მდგომარეობაში ვერ იგებს რა ხდება. Რატომ მოხდა ეს ყველაფერი? Მაგალითად, ჩვენ რა კარგად ვიხვობთ ერთმანეთთან, მე არც კი ვიფიქრებდი, რომ ეს ადამიანი გაქრებოდა, მაგრამ მოხდა. Რატომ მოხდა, მეგობრებო? Ამ სულს, რომელიც დარჩა გაცაცდელში, მას აქვს უამრავი რამ სასწავლი. Ასევე იმ სულსაც აქვს სასწავლი, მაგრამ იმან განა გამიზნულად გააკეთა, მისია იყო ამ ცხოვრებაში მოსული, როდესაც მოდის ადამიანი, სული ევალება რაღაც მისია. Თუ კი ის თავის მისიას არ შეასრულებს, ის მას ეწყება ავადმყოფობები, მას ეწყება სიგნალები იმისა, რომ თხილად იყავი ჩვენ გაგიყვანთ. Და თუ კი ის სული უკვე აცნობიერებს რა, რომ მე არასწორს ასე ვთქვა, მე ამ ქალბატონთან არ უნდა ცხოვრობდე, ამას ვერ ესაუბრება ქალბატონს, ადგება და უბრალოდ წავა. უბრალოდ წავა, იმიტომ ეს მისი მისია იყო. Უბრალოდ წავა, იმიტომ რომ სხვანაირად ეს სული, რომელიც დარჩა გაურკვევლობაში, ვერ ისწავლიდა. Თუ რამდენი ხანი დასჭირდება ამ სულს გაზრდისთვის, რომ ის სული განთავისუფლდეს აი ამ მისიისგან და განთავისუფლოს ამ მისიისგან, რისთვისაც წავიდა, ეს, რა თქმა უნდა, თითოეულ თქვენგანზე არის დამოკიდებული, თითოეულ ჩვენგანზეა დამოკიდებული, როგორ ვისწავლით, როგორი მონდომებით ვიქნებით ჩვენი თავის ზრდაში, ჩვენი სულის ზრდაში და ასე შემდეგ. Მაგალითად, უნდა ვეცადოთ ჩვენ, რომ ამ ყველაფერში დავინახოთ მხოლოდ პოზიტიური. Თუ კი ჩვენ ბავშვობის ტრავმები ისევთან დაგყვება, მაგალითად ის, რომ დედა მიგატოვა, მამა მიგატოვა, ან არც ერთმა არ მიგატოვა, მაგრამ მოხდა შენ ცხოვრებაში რაღაც მომენტი, რომ ვიღაცა მიგატოვა. Თუნდაც ძმა წავიდა უცბად, ისე რომ ვერ გაიაზრე, ან და რაღაც მომენტები თქვენ სულიერ მდგომარეობაში ისე ჩაიბეჭდა, რომ ვერც კი მიხვდით, რომ ამან თავისი კვალი დატოვა. Ამიტომ ცხოვრება ყველაფერს იზავს იმისათვის, რომ ისევ და ისევ ამოგაქიქვინოთ თქვენი წარსული და თქვა, სად მოხდა ეს? Სად მოხდა ეს სისუსტე, რომ მე ისევ ჩემ სულს ჭირდებოდა, რომ ჩემმა მეორე ნახევარმა ადგეს და უცბად დამტოვოს? Ან საერთოდ არ მიპასუხოს, ან სულ დავდებ უკან და რა ხდება არასდროს ადამიანს, რომელიც მიყვარს, ის არ მოდის ჩემს გვერდით, არ ჩდება ხო? მეგრო ეს არის ყველაფერი ბავშვობის ტრამინდელი გამოცდილებები, წინაკარმული გამოცდილებები აისახება თქვენს ბავშვობაზე და თქვენი ბავშვობის ტრავმები შემდეგ მიგანიშნებთ, ეს არის სიგნალი ერთგვარი, თუ რა უნდა გამოასწოროთ თქვენ სულში, თქვენი სულის მდგომარეობაში, რომ გამთლიანდეთ. Ანუ ტყუპი სული არის ერთიანობა. თუ კი შენი ტყუპი სული შენს გვერდით არის, მთლიანობა. Და ამ შემთხვევაში რა ხდება? თუ კი შენ ტყუპი სული, თუ კი შენ მოიხვეჭე იმ ხელა, იმდენად გაიწმინდე, რომ მოიხვეჭე ეს ძალაუფლება, რომ შენ ტყუპი სული შენს გვერდზე იყოს, ამ შემთხვევაში, მეგობრებო, ეს ადვილი არ არის და ხშირი შემთხვევა არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში გეუბნებით, რომ ეხლა დაიწყება ეს ყველაფერი ძალიან მასიურად, იმიტომ რომ სულები თუ არ შეერთდნენ სხვანაირად, სხვა განზომილებაში ვერ გადაგვიყვანენ და დროა უკვე რომ გადავიდეთ სხვა განზომილებაში, სუნცინა მეხუთე განზომილებაში, თუ კი შენ მოახერხე, რასში სჭირდება სამყაროს თქვენ ტყუპი სულის შეერთება, თუ იცით, თუ დაფიქრებულ ხართ მასზე. აი, რომ აიღოთ პლუსი და მინუსი, ხო? ნათურის ანთების შემთხვევაში რა პროცესია, თუ იცით, თუ დაკვირვები ხართ. ეს ერთ-ერთი ძველ ეგვიპტურ სურათზე ნახეთ, ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ნახეთ, ორის პლუს და მინუსი გვერდი გვერდრო დგას და მათი შეერთება ხდება, აქ უკვე სინათლე ინთება. წარმოიდგინეთ, ადამიანი, რომელიც შენს გვერდით, ის ნახევარია, რომელიც უნდა იყოს წესით შენ შეგეფერება, რამხელა სინათლე იქნება შენს გარშემო. Და ჩვენ ვიცით სინათლეს, ვინც ებრძვის, სინათლეს ებრძვის სიბნელე, და ჩვენ ვიცით სიბნელეში ვინც არის, აღარ გვინდა მათი ჩამოთვლა, და ვინ სიბნელეშია, მას ეშინია სინათლეს. ამიტომ ისინი ყველაფერს ცდილობენ, რომ თქვენ ვერ მოახერხოთ თქვენი სულის გაწმენდა და
ვერ მოახერხოთ მასთან შეხვედრა, რომ არ გაბწყინდეს ეს ქვეყანა. Რომ გაბწყინდეს ეს ქვეყანა, ისინი და გაქრებიან, უბრალოდ გაქრებიან. Მათ გაქრობა არ სურთ. Ანუ ვის არ სურს გაქრობა? ბნელ სულებს. Ხო. Რაც შეეხება თქვენი სული გაიწმინდა, ანუ თქვით, კი არ უნდა დატოვოთ, რაც არ უნდა ეცადოთ. Თავი რომ ურტყად კედელს, მაინც არ გამოვარდება ის თქვენი ტვინიდან, იმიტომ რომ თქვენ რადგან გადაგეყარათ დუალური სული, იქ უკვე ჩაირთო დავალება, იქ უკვე ჩაირთო აინთო წითელი სინათლე, შუქნიშანი და გეუბნება, რომ ამას ვეღარ გაიქცევი, შენ უნდა ისწავლო ან გაგიყვანთ. Unda izzalo, an gagi guat. Ramdini adamiani arsebobs, am proces și tavi mă uglia, imi doamnă verga uțulia, am proces istuiesc, tavi și suli scasrta da zarepia, tumța izdabne uli suli ihoda, cei de tavi și suli scasrta arțit o dar omnă, copil ihoda, hovărti se gonarom, suhovărti suhap ironeba ihoda mnașave, anu unda vițo de ce da visalo, suhap ironeba arastro sararis, ce înțorebis, ცხოვრებაში პასუხისმგებელი არავითარ შემთხვევაში ყოველთვის ჩვენი საკუთარი სული არის ჩვენი პასუხისმგებელი ჩვენი ცხოვრების. Თუ კი შენ ისევ ამ მდგომარეობაში ხარ, აი იმან მიქნა ესეთი რაღაც გამიკეთა და ესეთი რაღაც გამიკეთა, აი იმან დამაზიანა, აი იმან ესე, ამ შემთხვევაში თქვენ ვერ იზრდებით. Სალამითია. Imdeni vilapara, că tot a guian ce vom ierti, ma gram, și gizie gada, huio, mere, uprețu, tu morce pe lives, mă usmi noi, îți alem nici nu am informația. Ho, tu ki tu kven, ai am tazia nebuli sulis, că mare obași hartan opfa haltung, este aris kven taus, cu scher plati se mici neut. Tu kven veras dros veri knebit, scher plati, că mare obași merți arcir deba. Merți arcir deba, scher plati. Arți mona zone bi arcir deba, nu, greco de buli mona zone bi trestre obitru aris se mode buli. Magazin gavisa ubrept sotas. Arcirdeba, hmerscirdeba, ganhurtobili halki. Hmerti arasus ar chadgeba imt gomareobashi, rairot sodovar, ese momexen, ese mihalat, ese gamcir, ese joarsmatus. Ara me gobre, ez ara is hutiurim gomareob, hutiurim gomareob aris isrom. Hei, shen sheleba gamcir, magra me im khala sulieba maaks, rom me shen dagloca. Me sheni gulistvis gavcir tavi. Ხდები? Შენი გულისთვის დავუშვიეს რომ გავეწირე. ხდები? Აი ესეთი სულიერი მდგომარეობა თუ გაქვთ თქვენში, თქვენ არასდროს გაგიჩნდებათ ის კითხვა, რატომ არ აკეთებს ის ადამიანი იმას, რაც მე მსურს. Იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეგოები და უკვე დალაგებულია თავის ადგილზე და ისინი უკვე მათ იციან რომ მე კი არ მსურს და ის კი არ უნდა მოხდეს, რაც მე მსურს. Იყოს ნება შენი უფალო და დაველო და მოვლენებს. Უბრალოდ გამოვიდე ამ მემეს პოზიციიდან და დავაკვირდე, დამკვირვებელი გავხდე. აბა რა მოხდება ჩემს ცხოვრებაში, ჩემი ამბიციების გარეშე? ჩემი მეს გარეშე რა მოხდება? Რას მაძლევს ღმერთი, რა გზას მიხსნის, რა ფანჯრები იხსნება, რა უჯრები იხსნება ამ დროს? Არ მაინტერესებს? Sanam ჩვენ გვაქვს ეს მე მინდა, ეს მინდა, ეს მინდა, ეს მინდა. Შენ სამყაროს არ აძლევ იმის უფლებას, რომ ის მოქცეს, რაც შენთვის საუკეთესოა. Იმიტომ რომ შენ სული ისევ კიდე დამოკიდებულ მდგომარეობაშია და ესეთ მდგომარეობაში გაუწმენდა მდგომარეობაში, რომ გონია, რომ თვითონ უნდა უნდოდეს. Თვითონ უნდა უნდოდეს, აი ესეთი ქალი აირჩიოს, თვითონ უნდა უნდოდეს ესეთი კაცი აირჩიოს, თვითონ უნდა უნდოდეს ესეთი მანქანა იყიდოს, თვითონ უნდა უნდოდეს ესეთი სახლი იყიდოს და სინამდვილეში. Არც სახლი, არც კაცი, არც ქალი, არავინ არ გამოგყვებათ იქ, საიდანაც მოვედით. თქვენ როგორც მოხვედით მარტო, ისე გახვალთ მარტო. Და თქვენ თუ არ იმუშავეთ თქვენს თავზე, რომ სრულყოფილი ქნათ თქვენი თავი მარტოობაში, ჰეი, სულ არ არის საჭირო მაგალითად ის იყოს თქვენს გვერდით. ესაუბრეთ მას თქვენ შინაგანში. Და თქვენ როგორც კი ზოგიერთი რაღაცობა იცით, მირბის მკითხავთ ან მირბის ჯადოებს აკეთებს, მირბის რაღაც რაღაც, ეს არის ყველაფერი ეგოცენტრული დაზიანებული სული. რატომ იცით, მეგობრებო? ის ვერ აცნობიერებს იმას, რომ ჰეი, გავუშვა ეს ყველაფერი. განთავისუფლდი ამ დამოკიდებულებისგან, ვნებისგან, ვინება, რა ება, რა მობმა არის, მობმა.
მე თავისუფალია ჩემში. Ჩემში შეიძლება იმხელა რაღაცები გავიარო მხოლოდ ჩემს თავში. მხოლოდ თვალები დავხუჭო და მხოლოდ ჩემს თავში იმხელა სამყაროები გავიცნო, რომ საერთოდ არ მჭირდება ვინ. ის იქ იყოს. Იქიდან ვიგრძნო, მის ენერგეტიკაში აქედან შევარ მასთან. Უპირობო სიყვარულიც ეს არის გამცემი გახდე. Კი არ მოინდომო რომ ვიღაცა ან რაღაცა იყოს შენს გვერდით და აუცილებლად ის გაძლევდეს ენერგიას, არამედ შენ გააცნობიერო ის რომ ეი მე უკვე მასთან ვარ. Მე უკვე მასთან ვარ, იმიტომ რომ მე მასზე ვფიქრობ. Იმიტომ რომ მადლობელი ვარ რომ მე მასზე ვფიქრობ, იმიტომ რომ ის რომ არ ყოფილიყო თქვა შენს ცხოვრებაში. Მე ვერ დავიწყებდი და არამეხილებოდა აი აქტუალი, არამეხილებოდა აქტუალი, არამეხილებოდა აქტუალი. Ai ხლა კიდე რამდენი რაღაც შევიმეცნე და გავიგე, ხო? Ai ეს მადლიერების გრძნობა თუ გვაქვს დღეს სხვა შეიძლება დავფუსტე კონფუციუსის 15 ძირითადი თვისება რა უნდა ქონდეს ადამიანს იმისათვის რომ სამყაროში რაღაცა გამოსწორდეს, კაცობრიობა დაადგეს კარგსას. Და ძალიან თავს ახლა მე ვერავინ ვერ მეტყვის, რომ ქრისტე კონფუციუს არ იცნობდა. იმიტომ რომ ერთი ერთში ჩაჯდა. Ანუ მე რა დავაფიქსირე ისეთ მეგობრებო, რომ ქრისტემ გვასწავლა ყველა ის. Ანუ რო ავიღოთ ესე იგი მთელი ფილოსოფოსები, რელიგიები, თეოლოგები და ასე შემდეგ, ყველანაირი შემეცნება ერთად გააერთიანა ქრისტემ. Და ერთ შეკრა, ისე კარგად და ისე კარგად მოგვაწოდა, რომ იქ აღარ არსებობს ვინმე სხვა ნაცია, რომელიც მტრად უნდა ვიყოთ მის მიერ, ან ადამიანი, რომელიც მტრად უნდა აღვიქვათ, ან რაღაც, რაც დღეს ვთქვათ ისევ და ისევ, როგორც დაცემული მანამდე ძველი აღმისეული აზროვნება იყო, სანამ ქრისტე მოვიდა და იგივე გაგრძელდა ეკლესიებში, რატომღაც და ერთადერთი განსხვავება რაც მოხდა ის არის რომ სახელი შეიცვალეს. Ადრე თუ ერქვათ იუდეველები, ახლა გადაერქვათ ქრისტიანები დაირქვეს. Თუმცა ქრისტესთან მათ შეხება არ აქვთ. Იმიტომ რომ ფაქტის სახესია, ფიჩი მწავს ბოლო მოკვირებს, რომ შენი საქციელები გამხელენო, ხო? Შეხედეთ რა ხდება და ქრისტეს რო გაიცნოთ, მერე მიხვდებით რომ იქ ვაჟე ქრისტე საერთოდ არაფერს შუაში. Იქ ის რაც ხდება ქრისტიანულ სამყაროში, ვითომ ქრისტიანულ სამყაროში, არაფერს შუაშია ქრისტე მათთან. Мат Христе ვერ დაუნახავთ ჯერ და უბრალოდ მათი ეთყობა დიდი სურვილი არ ადგან ესე დაირქვეს ქრისტიანები რომ უნდათ ქრისტიანები გახდეთ მაგრამ რაღაცნაირად სულმა ვერ გაიგო რა უნდა გააკეთოს რომ ქრისტიანი გახდეს ჭეშმარიტი ქრისტიანი მათმა სულმა თორე ბევრი სულმა გაიგო და მიხვდა რაშიც არის საქმე ეს არის დუალური სულის პროცესი დუალური სული ანუ თუ კი ანუ ბევრი კითხვა მომივიდა, როგორ უნდა გავიგო დუალური სული, რომ როგორ არის თუ არა ეს დუალური სული ჩემი და როგორ უნდა გავიგო არის თუ არა ტყუპი სული ჩემი. Შეიძლება თუ არა დუალური სული გახდეს ტყუპი სული, იყოს ტყუპი სული ან პირი. ყველაფერი შეიძლება, მეგობრებო, ეს არის აბსოლუტურად იმხელა საინტერესო რა არის, იცით? Ყველაზე ჭკვიანი ადამიანი, რომელმაც ბევრ რაღაცებს ჩაწვდა და გააცნობიერა ღმერთი ის მდუმარებაში. Იმიტომ რომ სათქმელი არაფერი არ არის. Არაფერი არ არის სათქმელი, იმიტომ რომ ყველაფერი დასაშვებია, ყველაფერი შესაძლებელია და ყველას აქვს იმის თავისუფალი ნება აკეთოს ის, რასაც აკეთებს. ყველა თავისი გზით იპოვის ღმერთს და ყველაფერი ის, რაც ხდება, ისე უნდა ხდებოდეს, როგორც ხდება. Და მაშინ აშუაში რო ლაპარაკობთ. ხო, აი საინტერესოა, აი რაღა გვალაპარაკებს მაშინ და მდუმარე ამ დროს გადადის ადამიანი მდუმარებაში. Კიდე რაღაც მინდოდა მეთქვი, ხო? მონაზღვენებზე მინდოდა საუბარი, მეგობრებო, ამას ცალკე ჩავწერ ამის ლაივს, მონაზღვენი რო არის მონაზონობა და ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში მართლმადიდებლურ სამყაროში და მინდა ამაზე ვისაუბრო შემდეგ ლაივში. ახლა გავთიშავ მე ამას და დავიწყებ მონაზღვენებზე საუბარს. კარგით. თუ კითხვები გაქვთ მომწერეთ. Თია, შენ კითხოს უკვე გავეცი პასუხი. მე მგონი.
რომ გათიშა და ამ ლაივს ახლიდან მოუსმენ, მე მგონი კარგად გავაცი შენ კითხვის პასუხი. ასევე სხვა კითხვებიც შემოვიდა და ის კითხვები ერთმანეთში გავაერთიანე, იმიტომ რომ ერთი მეორეს არ გამორიცხავს და ამიტომ ერთი და იგივეა პრინციპში რა. ხო. იმდენი რამე მომდის ხოლმე, მეგობრო, იმდენ რაღაცას გეუბნებით, გესაუბრებით, როდესაც არ ვარ ლაივში, რომ მე მავიწყდება რა უნდა გითხრათ და ისე მგონია რომ გითხარით, მაგრამ საქმე იმაშია, რომ როცა მოდის ჩემს თავში, რომ ვლაპარაკობ თქვენთან ერთად, ხო? ბევრი საინტერესო რაღაცა ხდება ხოლმე, მე თვითონაც გაკვირვებული ვარ ისეთ რაღაცებს მაწვდიან. ზეც შეური ძალები. ჰეი, ამ შემთხვევაში აი კიდე დავამატებ რა, მამაკაცური და ქალური ენერგიები ხომ არის ეს დუალური სულის ურთიერთობა და მამაკაცური თუ კი ქალში არის მამაკაცური შემოსული, ესე იგი ის მატერიალურზე არის გადასული, მასში არის ესე იგი აზრები მატერიალური უზრუნველყოფის, მატერიალური სად ვიცხოვრო, როგორ ვიცხოვრო, რანაირად. როგორც იყო ხოლმე, ქალს გაათხოვებდნენ, მზითვები უნდა წაიღო. კაც ქალისთვის უნდა იყიდა სახლი და ეცხოვრა, ანუ მისი მატერიალური მხარე უზრუნველყო და ქალს უნდა მეჩუქა ამა კაცისთვის შვილები და სიყვარული და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი, მეგობრებო, იყო ერთგვარი, მაგრამ ქრისტეს ცნობიერება მოვიდა და გვითხრა რა, რომ მარტო ქალი კი არ უნდა იყოს კაცი ის ქალის ენერგიაში და კაცი კაცის ენერგიაში, არამედ ამათი გაცვლა ხდება. ქალი, რომელიც კაცად იქცეს, სასუფეველში დაიმკვიდროსო გეუბნება და რა კაცად უნდა იქცეს, ხო? ანუ ქალი გამოიბას ერთი ადგილი, თუ შარვალი ჩაიცვეს. თუ რა არა კაცად ქცევა, რას ნიშნავს, ხო? აი, იმიტომ გნოსტიკური სახარება ბევრ ამას გვიმხელს, რაც ქრისტემ გვითხრა და ამათმა დაგვიმალეს. ვისაც გნოსტიკური სახარება წაკითხული, მიხვდება რა ენერგიებზია საუბარი, რა კაცი, რა ქალი, რა რაღაცა, ნუ ხო, კაცი რომელიც, ქალი რომელიც კაცად, ქალი რომელმაც დაიწყოს ლოგიკური აზროვნება და თავისი, ახლა რა თქმა უნდა, თავისი მდედრულ ხაზეც არ დაიკარგავს, ის ყოველთვის გულში არის, ქალის ჩაობს, ხო? ქალი სიყვარულის მიმცემია და კაცი მიმღებია. ამიტომ მე არ მახსოვს, რომ ქრისტე ამბობდეს კაცი, რომელიც ქალად იქცესო, მაგრამ ქალი ასწავლის კაცს გულში ჩასვლას. ხვდები? კაცმა უნდა აღიაროს ის რა, რომ ქალი არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი არსება მისგან. მასზე ძალაუფლების ზეწოლა და ესეთ რაღაცები არ უნდა უნდოდეს. ამ შემთხვევაში კაცი განთავისუფლებულია თავისი ამბიციური სულისგან და თავისი ბატონყმური დამოკიდებულებისგან ქალის მიმართ. ხო. ქრისტე ამას თავის დროზე ქადაგებდა, მაგრამ არ აწყობდათ მეუფებს, როგორც დღეს და მოკლეს, ანუ ვითომ თავის შქვეში მოკლეს, მაგრამ რო ვერ მოკლეს საქმეც მაგაშია რა და დროა გამოფხიზლდეთ რა, ხვდლებო, გამოფხიზლდით, ესე არ არის. კაი, წავედი ახლა და მონაზღვენებზე ვისაუბრებ შემდეგ ლაივში. თუ კითხვები გაქვთ მომწერეთ, კიდევ მაგ მესასაუბრო ერთ თემაზე, მაგრამ ამ ლაივში არ ჩავატევ, ახლა უბრალოდ ეს დიდი ხანია მე მინდა გესაუბროთ ამ თემაზე, მონაზღვენებზე და გადავედით. კარგად დროებით.